ახლა ვიმყოფებით ძალიან საინტერესო ადგილას, ბათუმთან ახლოს, სოფელ ახაშენში. ეს არის კომპლექსი, სადაც მდებარეობს სამი კოტეჯი. ეზოში არის აუზი, რესტორანი, მოსასვენებელი სივრცე, დიდი მისაღები, სამზარეულო. ახლა ვნახოთ მეორე სართულზე საძინებლები როგორია. რომელსაც აქვს აივანი ლამაზი ხედით. ეს არის მეორე. რომელშიც მოთავსდება სამი ადამიანი და ამასაც ლამაზხედიანი აივანი აქვს. და ეს არის მესამე პატარა საძინებელი, რომელიც არის ორ ადამიანზე გათვლილი. ეს ყველაფერი ერთი თბილი და მშრომელი ოჯახის შექმნილია, სადაც გელით მათი უგემრიელესი სამზარეულოც, რომელიც დაბადების დღეების თუ სხვა ღონისძიებების გამართვისთვისაც იდეალურია. აქ შეგიძლიათ მხოლოდ აუზი და რესტორნისთვისაც მოხვიდეთ, თუმცა თუ დარჩენა გსურთ თან მეგობრებთან ერთად, არც ეს არის პრობლემა. დიდი კოტეჯის გარდა აქ დაგხვდებათ დამატებით კიდევ ორი კოტეჯი, თითოეულში ორი საძინებლით. მოკლედ მივცეთ ამ ოჯახს სტიმული და დაუფასოთ შრომა. დატოვეთ კომენტარი როგორ მოგწონთ ეს ადგილი და არ დაგავიწყდეთ ვიდეოს შეფასება და გაზიარება.